თავი დაგვანებეო, წადი შენ სახლშიო და მომავალში აღარ გამოხვიდეო. ჯოხი გამისრიალდა და ტალახში ჩავარდი. ბავშვებმა კიდე ჩემზე დაიწყეს სილი, რომ ვერ დადისო და რაღაცაო. ახლაც ვგრძნობ ხოლმე, რომ არ ვჭირდები ბავშვებს და არ უნდათ ჩემთან მეგობრობა. ძალიან გარიყული ვარ მათგან. ბავშვებთან ვითხოვე თამაში, მაგრამ ბავშვებმა ესე მითხრეს, რომ თავი დაგვანებე, არ ვითამაშებთ შენთანო. უბნის ბავშვები რომ დამცინენ, ამის გულისთვის ვტირი ხოლმე. და დღეს ეს არაჩვეულებრივი ბიჭუნა, რომელმაც გამიმხილა და სხვათა შორის ჩერნოვეცკის ფონდი არის პირველი, რომელსაც ბავშვმა გაუმხილა თავისი გულის ტკივილი, რომ ის არის ბულინგის მსხვერპლი. მივმართავ ამ ბავშვების მშობლებს და თქვენ ზუსტად მიხვდებით, რომ თქვენ შვილებზეა საუბარი. დედობა არ არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ შვილს მიაწოდოთ საკვები, ტანსაცმელი, ატაროთ სხვადასხვა წრეზე. პირველ რიგში, რაც მშობლის ვალდებულება არის, ეს არის ის, რომ უნდა აღზარდოთ ადამიანად. ჩემი დიდი ოცნება არის, რომ ფეხზე გავიარო და ოპერაციები ჩამიტარდეს, მაგრამ დედას იმდენი შესაძლებლობა არა აქვს, რომ კვლევები გამიკეთოს. ყოველ ღამე ვულოცვლობ, რომ ღმერთს ვთხოვ, რომ თურქეთში გამიშვან და კვლევები ჩამიტარონ და ოპერაცია კარგად გამიკეთონ. სახლი ჩემი არ არის, მაქვს პერიოდი, როცა არ მაქვს საჭმელი, წამლის ფული არა მაქვს. მე პირველი ჯგუფის ინვალიდი ვარ, ჩემ შვილიც პირველი ჯგუფის ინვალიდი არის. გაჭირვებაში ვცხოვრობთ და კიდევ სოციალური მოგვეხსნეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.